გააზიარე ცოდნა ამ სლოგანით საქართველო დამოუკიდებლობის 101 წლისთავის აღსანიშნავად ემზადება 26 მაისს ღონისძიებები დაგეგმილია როგორც თბილისში, ასევე კიდევ 12 ქალაქში საქართველოს მასშტაბით. დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილ ღონისძიებაში წელს განსაკუთრებით აქტიურად კერძო სექტორია ჩართული. ბიზნესის აქტიობის შესახებ თათია ჩაფიჩაძე მოგვიბზადა სიუჟეტი და ამ სიუჟეტის შემდეგ უკვე 26 მაისის ღონისძიებებზე უფრო ცლად და დეტალურად სტუდიაში სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ. ცოდნას მივყავართ თავისუფლებამდე. ამ საკომუნიკაციო ფრაზით საქართველო დამოუკიდებლობის 101 წლის აღსანიშნავად ემზადება. საწლისი საბრძოლო მომზადების ცენტრის რეკრუტებმა სამხედრო ფიცი დადეს. ქვეყნის ხუთ სხვადასხვა ლოკაციაზე ფიცის დადების ცერემონიალი გაიმართება. თბილისსა და საქართველოს 12 ქალაქში კი არაერთი გასართობ შემეცნებითი ღონისძიებაა დაგეგმილი. სახელმწიფო დროშებით ქალაქების გაფორმება უკვე დაიწყო. სპეციალურად ამ დღისთვის დროშებით შეიფუთება აეროპორტები და საბაჟოები. უახლესი ისტორიის უმნიშვნელოვანეს დღესასწაულში კი წელს 200-მდე კომპანია ჩაერთვება. დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილ ღონისძიებაზე საკუთარ ცოდნას წარმატების გზებსა და გამოცდილებას დაინტერესებულ პირებს გაუზიარებენ როგორც მსხვილი ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები, ასევე სტარტაპ კომპანიები. კერძო სექტორი რუსთაველის გამზირზე წარმოდგენილი იქნება, როგორც აღნიშნეთ, დიდი ნაწილი სტარტაპერების მხარე საწარმოო საქართველოს ფარგლებში, რომლებიც თემიდან გამომდინარე გაგვიზიარებენ ცოდნას. მაქსიმალურად შეეცდებიან, რომ პროდუქციაზე გადატანილი იყოს წლევანდელი თემა, რომ მომხმარებელმა კიდევ უფრო მეტი ინფორმაცია მიიღონ იმ ადამიანების შესახებ, თუნდაც ვისაც ვამაყობთ როგორც წარსულიდან, ასევე არიან ჩვენი თანამედროვეები. სახელმწიფო დროშის როგორც სახელმწიფოებრივი სიმბოლიკის ერთ-ერთი მთავარი შემადგენელი ნაწილის აქცენტირების მიზნით საქართველოს ბანკის ცენტრალურ ოფისზე ხურჯურიანი დროშა გამოიფინება. დროშაზე აქცენტირებულ კამპანიას, რომელსაც გამოფინე დროშა შენს კედელზე ქვია, ბანკი უკვე მეოთხე წელია ახორციელებს. ასევე ტრადიციულად წელსაც ქვეყნის ერთ-ერთი უმსხვილესი ფინანსური დაწესებულება ახალ საიმიჯო ვიდეო რგოლსაც ამზადებს. ჩვენი კამპანიის მთავარი მესიჯი არის ის, რომ მოვუწოდოთ სრულად საქართველოს ეს განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი დღე აღნიშნოთ ერთგვარი ჟესტით და გამოფინოთ ჩვენი სახელმწიფოს სიმბოლო დროშა. საქართველოს ბანკი ტრადიციულად წელსაც სათაოს შენობაზე გამოფენს უზარმაზარ საქართველოს დროშას და ამით მიულოცავს სრულად ქვეყანას ამ დღეს და ასევე ძალიან საინტერესო ვიდეო გვექნება. ამიერიდან საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს განსაკუთრებულად იზეიმებს კომპანია კოკა-კოლაც. მიუხედავად იმისა, რომ 80 მილიარდ დოლარად შეფასებული საერთაშორისო ბრენდი თავის პროდუქციაზე სხვა ლოგოტიპს უიშვიათეს შემთხვევაში იყენებს, 26 მაისი ამ ჩამონათვალში მოხვდა. ახალი სიმბოლიკით გაფორმებული 2 მილიონამდე ბოთლის სარეალიზაციო ქსელში უკვე გაეშვა. 26 მაისის ლოგოტიპი დატანებული იქნება კოკა-კოლას ბრენდირებულ ჭიქებზეც. ჩვენთვის საქართველოში საამაყოა 26 მაისი, ჩვენთვის დამოუკიდებლობის დღის აღნიშვნა. ამიერიდან ტრადიციულად 26 მაისი და კოკა-კოლა იქნება ქართული მომხმარებლისთვის ერთ ლოგოტიპში გაერთიანებული. მთელი ქვეყნის მასშტაბით ქართულმა მომხმარებელმა ნახევარლიტრიან 2 მილიონ ბოთლზე შეუძლია ნახოს კოკა-კოლას და 26 მაისის გაერთიანებული ლოგოტიპი. დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილი ღონისძიებები მთელი საქართველოს მასშტაბით დილის 10 საათიდან დაიწყება და მთელი დღის განმავლობაში გაგრძელდება. ეკაბაციკაც და სტუდიაში სტუმრები უკვე შემოგვიერთდნენ. თათა სვანიძე 26 მაისის აღნიშვნის შემოქმედებითი ჯგუფის წევრი და მარიამ ქრივიშვილი ტურიზმის ადმინისტრაციის ხელმძღვანელი არიან. საქმე ინტერესებში მოგესალმებით. მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მე სიმართლე გითხრათ, ძალიან დიდი მოლოდინი მაქვს 26 მაისს, მეტყვი რომ მგონია, რომ განსაკუთრებული და გამორჩეული დღესასწაულია თითოეული ჩვენგანისათვის და რაღაცა განსაკუთრებული დღე არის ხოლმე წელიწადში ერთხელ, როდესაც შეგვიძლია რომ ყველაზე მთავარი დამოუკიდებლობა ვიზეიმოთ. წელს უკვე 101 რა იგეგმება თათია მერტგვარად მიმოიხილა მთელი ეს გეგმა, მაგრამ უფრო დეტალურად კიდევ რას ველოდებით 10 საათიდან დაიწყება ღონისძიებები თბილისში, მაგრამ ჯამში 14 ქალაქში იქნება თუ ზუსტად მახსოვს რიცხვი საქართველოს მასშტაბით. რა აერთიანებს ამ 14 ქალაქს 26 მაისის დამოუკიდებლობის დღის გარდა და როგორი იქნება წლევანდელი ღონისძიებები? მოგესალმებით კიდევ ერთხელ, დიდი მადლობა მოწვევისთვის. როგორც უკვე სიუჟეტში აღინიშნა, საქართველოს დამოუკიდებლობას წელს განსაკუთრებულად კიდევ ერთი დამატებითი თემა აქვს, ეს გახლავთ ცოდნა და ცოდნის გაზიარება, სწორედ ის მამოძრავებელი ზავა, რომელსაც მივყავართ თავისუფლებამდე. შესაბამისად ეს იქნება
ის საკომუნიკაციო მესიჯი, რომელიც გააერთიანებს ამ 14 ქალაქს და სხვა ქალაქიდან მოგვიყვება სხვადასხვა ინფორმაციას ადამიანებზე და პიროვნებებზე, რომლითაც ვამაყობთ წარსულში და ვამაყობთ დღესაც და არიან ჩვენი თანამედროვეები. კონკრეტულად ღონისძიებებს რაც შეეხება, დილის 10 საათიდან საქართველოს მასშტაბით დაიწყება ღონისძიებები და სხვა ქალაქი მოგვიყვება სხვა ამბავს. მაგალითად თელავი, სადაც ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია წარმოდგენილი, გვესაუბრება ღვინის ფესტივალზე და ამაზე ალბათ უფრო დეტალებში მარიამი ისაუბრებს. მაგრამ რა ხდება? მოდით ჯერ თელავზე მოვყვეთ, მაშინ რა არჩიეთ, როგორი ფორმით იქნება თელავი წარმოდგენა? დაგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. ჩვენ დაგეთანხმებით, რომ ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი დღე არის ჩვენთვის 26 მაისი და შესაბამისად განსაკუთრებულად ვემზადებით. თელავი ბუნებრივია თავისი შინაარსით და ლოკაციით განაპირობებს იმას, რომ ის შინაარსი რაც იქნება თავის მხრივ 26 მაისს აღსანიშნავად იქნება პირდაპირ პროპორციულად მორგებული ერთის მხრივ ბუნებრივი ადგილობრივ მოსახლეობაზე, მეორეს მხრივ შიდა ტურიზმზე, ისევე როგორც საერთაშორისო ტურისტებზე. იქიდან გამომდინარე, რომ ეს არის ასე ვთქვათ მიქსი იმისა, რომ სწორედ მიიღო ინფორმაცია და ინფორმაცია იმის შესახებ თუ რა არის ღვინო, ქვევრი, ის იქნება შემეცნებითი, გასართობი და იქნება ფაქტობრივად ყველასთვის, ოჯახებისთვის, იმიტომ რომ ცალკე იქნება ტერიტორია, რომელიც ბავშვებისთვის ატრაქციები, გასართობი, შემეცნებითი უმნიშვნელოვანესაა და ბუნებრივია იმ ადამიანებისთვის და ტურისტებისთვის, ვისაც კიდევ უფრო მეტი ინფორმაციის მიღება უნდა, უშუალოდ ღვინის ტექნოლოგიის, კახეთის ისტორიის, ქვევრის, იქიდან გამომდინარე იქნება სამუზეუმო კომპონენტები ჩატანილი აღნიშნული ღონისძიების ფარგლებში. ზოგადად რას ვამზადებთ ხოლმე ტურისტებისათვის 26 მაისს და როგორ თავაზობთ ამაზე აუცილებლად ვეკითხოთ, თუმცა დანარჩენ ქალაქებზეც მინდა რომ დავასრულოთ საუბარი. რა ხდება დანარჩენ ქალაქებში, როგორც ვიცი, აეროპორტები არის ერთის მხრივ უკვე მომზადებული და ჩემთვის ძალიან საინტერესო არის ბიზნესის ჩართულობა. სიუჟეტში თათიამ რამდენიმე კომპანია გაგვაცნო კიდეც, რომელიც სხვადასხვა ფორმით არიან მონაწილეები და როგორ ერთვება ბიზნესი, რამდენად აქტიური არის მათი თქვათ ჩართულობა და რას იღებს მომხმარებელი და 26 მაისს მუზეუმის საზოგადოება ყველაფერი. აეროპორტების მორთით რომ დავიწყოთ, უკვე მზად არის აეროპორტები იმისთვის, რომ ტურისტებსაც უმასპინძლოს და დახვდეს და აცნობას, რომ ჩვენ მზეიმობთ საქართველოს დამოუკიდებლობას და ასევე როგორც შიდა ტურიზმის განვითარებისთვის, ასევე უცხოეთიდან ჩამოსული სტუმრებისთვის ერთი და ძალიან მნიშვნელოვანი ლოკაცია წელს დაემატა საქართველოს დამოუკიდებლობის დღის აღნიშვნას, ეს გახლავთ მთა და მესტია. ამ დღისთვის სპეციალურად ფრენაც დაინიშნა, იმიტომ რომ ორდღიანი ფესტივალი იქნება მესტიაში, 25-ში შეძლებენ სტუმრები რომ გაფრინდნენ და ესწრონ არაჩვეულებრივ ღონისძიებებს. 26 მაისის ფარგლებში შეძლებენ ისრიალონ თეთნულზე, ასევე ჰეშკილზე. გაატარონ სასიამოვნო დღე DJ ფესტივალის თანხლებით და სეტის ტერიტორიაზე გაეცნონ სხვადასხვა სახის სამუზეუმო სივრცეს, საბავშვო გასართობ სივრცეებს და ასე შემდეგ. რაც შეეხება ბიზნესის ჩართულობას, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ბიზნესის ჩართულობა და უკვე წლებია, რაც დავიწყეთ თანამშრომლობა მათთან ერთად აღნიშნავთ დამოუკიდებლობის დღესწლებთან ერთად იმატებს ინტერესი ამ დღესთან დაკავშირებით, იმიტომ რომ თან ხვდებით, რომ ეს არის დღე, რომელსაც განსხვავებული რელიგიური მრწამსისა თუ ეროვნებისა ყველანი აღნიშნავთ, თუ კი ჩვენ ვართ საქართველოს მოქალაქეები. განსხვავებული ბიზნესმენები, სტარტაპერები იქნებიან რუსთაველზე წარმოდგენილები, თუმცა მსხვილი ბიზნესიც იქნება ჩართული. აი როგორ ნაწილდება ეს აქტიურობა და რა ფორმით იქნება რუსთაველზე წარმოდგენილი, თუნდაც ის ადამიანები, ვინც აწარმოებენ და შესაძლებლობა იქნება მათ შორის პატარა გამოფენებზე აქ მოსერნე ადამიანებმა იყიდონ კიდეც ეს ნამუშევრები და რა იქნება ჯამში ეს რა ხდება რუსთაველზე ესეც რომ გითხრათ. რუსთაველის გამზირზე ერთი ნაწილი, რომელსაც აწარმოებს საქართველოს წარმოგვიდგენს სტარტაპერებით იქნება დაკომპლექტებული და სტარტაპერები გაგვიზიარებენ ცოდნას და გადაიტანენ თავიანთ პროდუქციაზე სხვა თემას. ასევე რუსთაველის გამზირზე სხვადასხვა მსხვილი ბიზნესის წარმომადგენლები იქნებიან გამოსულები თავიანთი სტენდებით, რომლებიც როგორც თავიანთ ჭრილში მოგვიყვებიან საქართველოს დამოუკიდებლობაზე, ასევე ისაუბრებენ იმ ცოდნაზე, რითითაც მათ მიაღწიეს წარმატებას და გაგვიზიარებენ თუ როგორ შეიძლება ჩვენს ესე ვთქვათ მივაღწიოთ წარმატებას. რუსთაველზე არ იქნება სხვა ქალაქებში იქნება ეს სხვა ქალაქებშიც იქნება ცოდნის გაზიარება. თელავში. ჩვენი დღესასწაულია პირველ რიგში 26 მაისი ქართველების და ჩვენ ასე ვთქვათ ზეიმობთ, მაგრამ როგორ შეიძლება გავხადოთ დღესასწაული მიმზიდველი სხვებისთვის, ან ტურისტებისთვის. რა გზავნილი გვაქვს ტურისტებისთვის? ხდება, როდესაც 26 მაისს ვსაუბრობ და არის თუ არა ზოგადად ეს რაღაცა პრიორიტეტი, რომ 26 მაისს სხვებმაც იზეიმოთ
ზეიმონ ჩვენთან ერთად. ბუნებრივია და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ის კონცეფცია, რაც არის, რომ გააზიარე ცოდნა არის იმ მნიშვნელოვანი კომპონენტის შემავალი ნაწილი, რომელსაც ყველა ტურისტი ეძებს, როდესაც მოგზაურობს. იქიდან გამომდინარე, რომ ერთის მხრივ ეს არის გამოცდილება და მეორე მხრივ ეს არის, რომ გაიგო ახალი იმ ქვეყნის შესახებ, სადაც ჩადიხარ. შესაბამისად, ალბათ ყველაზე საინტერესო პერიოდია იმ ტურისტებისთვის, რომლებიც საქართველოში მოგზაურობენ, ჩვენ არაერთი საკომუნიკაციო არხის მეშვეობით ვცდილობთ იმას, რომ მაქსიმალურად ბევრი ადამიანი ჩამოვიდეს საქართველოში და დაამტყუეს კიდევაც მათი მოგზაურობა საქართველოს 26 მაისს. ბუნებრივია ორ ნაწილად ვყოფთ ამ მიმართულებას. ერთი არის ის ადამიანები, რომლებიც უკვე დაგეგმილი აქვს საქართველოში მოგზაურობა და შესაძლებელია კახეთი არ იყოს ამ ეტაპისთვის მათ მიერ წინ სწრაფით დაგეგმილი და შესაბამისად ის რომ ასეთი საინტერესო ღონისძიება და თან მთელი დღის განმავლობაში, იმიტომ რომ ეს არის ერთი დღიანი საგანმანათლებლო და გასართობი პროგრამა. ჩვენ ვიმუშავებთ იმაზე, რომ ადამიანები და მუშაობა უკვე დაწყებულია, რომ ჩამოვიდნენ ამისთვის საქართველოში და კახეთში და მეორე არის, რომ ისინი ვისაც ამ ეტაპისთვის ჯერ არ დაუგეგმავს საქართველოს და ჩვენ უკვე ხედავთ ტენდენციას, რომ ეგრეთ წოდებული გრძელი შაბათი კვირის გრძელი ვიკენდის მოგზაურობა საქართველოში ძალიან ტენდენციური ხდება. რატომ ვფიქრობთ, რომ ეს არის საინტერესო? ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს რამდენიმე მიმართულებით არის საინტერესო. ერთი შიდა ტურიზმი და ჩვენ ხედავთ, რომ თავის მხრივ კახეთი ძალიან ტენდენციური მიმართულებაა, თუმცა ვფიქრობთ, რომ თელავისთვის იქნება განსაკუთრებულად საინტერესო ასეთი რაოდენობის ადამიანების მიღება. თემატურად არის ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ ყველა კატეგორიის ადამიანისთვის და ტურისტისთვის იქნება მიმზიდველი ვიღაცას მეტნაკლებად შეიძლება უფრო მეტად დაინტერესებდეს საგანმანათლებლო ნაწილი, გვეყოლება ღვინის ექსპერტები, რომლებიც ქართულ, ინგლისურ ენაზე ისაუბრებენ ღვინის უნიკალურ ტექნოლოგიაზე, ვინ იყვნენ ის ადამიანები, ვინც განსაკუთრებული წვლილი შეიტანეს საქართველოში ღვინის ტექნოლოგიის განვითარებაზე, იმიტომ რომ ჩვენ ბევრს საუბრობთ ტურიზმზე და ჩვენ საუბრობთ ბევრს იმის შესახებ, რომ მსოფლიოში მხოლოდ ერთადერთი ქვეყანაა, რომელიც შეიძლება რომ ითქვას, რომ არის ღვინის სამშობლო. ეს არის საქართველო. როგორ შეუძლიათ მეღვინეებს, მათ შორის თელავიდან იქნება თუ კახეთის სხვა რაიონიდან ამ გამოფენის მონაწილეობა? ეს უკვე დასრულებული პროცესი არის, ვინც იქნება თელავში 26 მაისს წარმოდგენილი და ორგანიზებას თქვენ უწევთ ამ ყველაფერს, თუ შესაძლებელი იქნება მათ შორის ამ თავისუფალ სივრცეში რომ რაღაცა ფორმით გამოფინონ და შესთავაზონ დამთვალიერებელს იქნება ეს თუ მყიდველს თუ უბრალოდ დაინტერესებულ ადამიანს საკუთარი პროდუქცია, იმიტომ რომ ბევრი საოჯახო მარანი არსებობს ამ რაიონში და დაარსებული ინტერესი ყველასთვის იქნება. ბუნებრივია, როგორც უკვე ვისაუბრეთ, თელავშიც იქნება ბუნებრივია ადგილობრივ წარმოებლებს არა მხოლოდ იმის საშუალება, რომ ასე ვთქვათ, გამოფინონ მათი პროდუქცია და მე ხას გავუსვავდი იმას, რომ ჩვენ მხოლოდ არ კონცენტრირდებით ღვინოზე, თუმცა ღვინო იქნება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი, სადაც დეგუსტაციის ნაწილთან ერთად ასევე იქნება წარმოებლებს იმის საშუალება, რომ რეალიზება მოახდინონ მათი პროდუქციის, მაგრამ ასევე გვექნება ის ნაწილი საგამოფენო, სადაც მოიაზრება, რომ ის წარმოებლები, რომლებიც ხელნაკეთ აქსესუარებს აკეთებენ ქართული რეწვის ნიმუშები იქნება გამოფენილი და ასევე ალბათ მნიშვნელოვანია ის, რომ მცირე და საშუალო ისევე როგორც დიდ მეწარმეებს მივცემთ იმის საშუალებას, რომ გამოიყენონ ეს სივრცე და ის მოცემულობა, რითიც ჩვენ ჩამოვიყვანთ ბევრ ადამიანს და რეალიზება მოახდინონ უშუალოდ ტურისტებს. ბუნებრივია, ამბლების თავს არ შეირწყოს. იც საინტერესოა. აეროპორტების მომზადება, ასე ვთქვათ, და მოცემულობაზე ვისაუბრეთ, რა არის ანუ ეს მომზადების პროცესში არის თუ არა ინფორმაცია ჩამოსვლელ ტურისტებისთვის სად რა ლოკაციაზე, ასე ვთქვათ, რა აქტივობა იმართება. ანუ ეს ხდებათ ეს ინფორმაცია აეროპორტებში? აეროპორტებში ინფორმაციას ვავრცელებთ. ყველა აეროპორტში ინდივიდუალურად ქუთაისში ჩასულ ტურისტს მაგალითად დახვდება ინფორმაცია კონკრეტულად ქუთაისში რა ღონისძიებები იმართება და ცისფერყანწელების ქუჩაზე როგორიც ცოდნის ფესტივალი გვაქვს და საკმაოდ საინტერესოდ დახუნძღული მთელი დღე, ასევე დასავლეთ საქართველოს მიმართულებით ყველა ქალაქში მაგალითად ამბროლაუში ტექნოლოგიების ფესტივალი და ასე შემდეგ. აღსანიშნავი აუცილებლად ის ფაქტიც, რომ ყველა ქალაქში ვცდილობთ რომ იყოს ყველაფერი ორენოვანი. მაგალითად თბილისში, სადაც ჩვენ ვსაუბრობთ, რომ ღვინის ნაწილს თბილისშიც ვიმეორებთ აუცილებლად, იმიტომ რომ ვამაყობთ, რომ ვართ 8000 წლიანი უწყვეტი მოსავლის ქვეყანა და საქართველოს ღვინის სამშობლოა. ამ თემაზე ჩვენ აუცილებლად უცხოელ სტუმრებს ვუყვებით ინგლისურ ენაზეც და შესაბამისად ტერიტორიაზე როგორც პრინტ მასალაში იქნება გამოყენებული მეორე ენა, ასევე ადამიანები, რომლებიც ტერიტორიაზე ივლიან და იქნებიან დამხვედრი პირები, აუცილებლად გაუზიარებენ ცოდნას.
ამ როლავში ძალიან საინტერესო დღე არის დაგეგმილი ტექნოლოგიების ფესტივალი, ესე ვთქვათ, როგორც შევთანხმდით უკვე, გვიზიარებს ცოდნას წარსულიდან იმ ადამიანებზე, ვისთაც ვამაყობთ, მაგალითად, ჩასულ სტუმრებს დახვდებათ ინფორმაცია, როგორც ჯორჯ კობიზე, რომელიც ამ როლაურიდან იყო და საკმაოდ დიდი წვლილი აქვს შეტანილი ტექნოლოგიის მიმართულებით, ასევე ჩვენ თანამედროვე ადამიანებზე და თუკი იქაც ბიზნეს სექტორი იქნება აუცილებლად ჩართული და წარმოდგენილი სხვადასხვა რიწვის, ღვინის და ასე შემდეგ. და როგორც ვიცი, დღეს იქნება იმ კლიპის პრეზენტაცია, რომელიც 26 მაისისთვის შეიქმნა და დღეს უკვე შეძლებს საზოგადოება ნახვას წლევანდელი აღნიშვნისათვის, როგორი საიმიჯო კლიპი დამზადდა. წარმატებას გისურვებთ და წარმატებას უსურვებთ თითოეულ ჩვენგანს 26 მაისისთვის. წინ მთელი კვირა არის და დარწმუნებული ვარ, ყველასთვის საინტერესო იქნება ყველა ამ ლოკაციის გაცნობა და არჩევანის გაკეთება, სად გსურთ რომ დამოუკიდებლობის დღე აღნიშნოთ. თათა სვანიძე 26 მაისის აღნიშვნის შემოქმედებითი ჯგუფის წევრი და მარიამ ქვრივიშვილი ტურიზმის ადმინისტრაციის ხელმძღვანელი იყვნენ ჩვენთან ერთად. ჩვენ კი მთელი კვირის განმავლობაში მოგიყვებით იმ სიახლეებზე, რომელიც კვირას სწორედ ამ დღის აღნიშვნით დაგვირგვინდება და დარწმუნებული ვარ, რომ ყველასთვის საინტერესო ღონისძიებები გველოდება წინ.